თქვენ, ბატონო გელა, ხართ ასრულებთ, იცი ვის დავალებას? აბა. ბატონი ღვინიაშვილის დავალებას, რომელმაც ბატონ ბიძინას მიმართა. მოხსენით, პასუხი. თქვენ რო რამე საბუთი გქონდეთ აქამდე, მილიონჯერ დადებთ. და რის საფუძველზე აცხადეთ ამას, რომ მე შოთა ვასრულებ რუაძის და ღვინიაშვილის დავალებას? გიორგიოსიაშვილის მეტი რატო უნდა დამემბარებინა რომელიმე, როცა ჩემი საკუთარი აქტის შედგენაში არ ჩავრეული ვარ, თქვენ როგორ გონიათ? კარგით, მე რის საფუძველზე ასრულებთ, გადაიღეთ, არ არის პრობლემა, ვიცი რომ იღებთ, უფრო თამამად შეგიძლიათ ვინმეს დააჭერინოთ და გადაიღოს. მე მაინტერესებს რის საფუძველზე აცხადებთ თქვენ, რომ მე ვასრულებ ღვინიაშვილის დავალებას. იმიტომ რომ მე თქვენ გამოგიგზავნით, დღეს ვაპირებ გამოგიგზავნოთ მასალები, დიახ. სადაც ერთი-ერთზე თქვენ და ღვინიაშვილი ტექსტიც კი ერთი და იგივეა. რა ტექსტზე საუბრობთ? თუ შეიძლება უპასუხო. კი ბატონო. ამდენი დღე შენი ჟურნალისტები მთელი სოფელ დარბიან და მაგის მეტი ფაქტები ვერ იპოვეთ. მტკიცებულება გააქვთ, რომ მე დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენელი ვასრულებ ნაციონალ. ხარ დამოუკიდებელი მედიის. არ ვარ? შენი ჟურნალისტები მთელ ჩულაკში დარბიან, თუ სადმე რამის ჭიკანაში გავიდნენ, და დანაშაულია ეს. ოსიაშვილებს ეძებენ. მერე პრობლემაა? იქნა მითხრა ვინ დაგავალა. პრობლემაა? პრობლემა. აუცილებლად დავალება უნდა მივიღო, ასე მე ვფიქრობ? პრობლემა ერთი რამე იცოდე რა გელა. ერთი რამე იცოდე, რომ პრობლემა არაფერი არ მაქვს. არ მექნება და ვერც იპოვი ვერანაირ პრობლემას. გამიგე? რაც შეეხება მძღოლს, მე მაქვს უფლება რომ მყავდეს ისეთი მძღოლი, რომელიცაც აბსოლუტურად, იმიტომ რომ მძღოლი სულ სხვა რანგია და სულ სხვა დავალებებს ასრულებს. რა უნდა მეტი გეუბნები პირდაპირ ასრულებ ნაცების დავალებას მეთქი. ერთი და იგივე. თქვენთან დაკავშირებით რომ მუშაობ. ღვინიაშვილს, ჭიაბერაშვილს.